ბავშვები ცნობილი მწვრთნელი არასულწლონის სექსუალურ შევიწროებაში აბრალდებული. მწვრთნელი მეუბნებოდა, მოდი კალთაში ჩამიჯექიო, მკოცნიდა და თან მეჩურჩულებოდა, განსაკუთრებულად მიყვარხარო, უხერხულად მეფერებოდა. 4 ეპიზოდი. გაღერებს თუ არა, არასულწლონის მიმართ გარყვნილ ქმედებას. დახურული საქმის ექსკლუზიური დეტალები. Ძლიერი ხანძარი ბათუმში. Დამწვარია რესტორანი, რომელიც ჯერ გახსნილიც არისო. ძალიან დიდი ცესვის ნაკადი იყო, ეს პატარ-პატარა ფრაგმენტები მთელი სიძლარით ჩვენი სახისგან მოდიოდა. Იყო თუ არა დაცული სახანძრო უსაფრთხოების ზომები 22 სართულიან შენობაში. ეს არის აშენებული დაახლოებით 2000 წლამდე, რის გამოც აღნიშნულ კორპუსს არ გააჩნია სახანძრო უსაფრთხოების სისტემები. ეთერშია კურიერი 900-ზე. ნათია ლაზაშვილთან და დავით კაკულიასთან ერთად. განუყურებთ კურიერ 9:00-ზე, დღეს 19 დეკემბერია, გიყვები დღის მთავარ თემებს და მოვლენებს საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობისა. საბრალდებო სკამზე ბავშვების მწვრთნელი, დაზარალებული 12 წლის მოზარდი, თბილისის ერთ-ერთი საფეხბურთო გუნდის აღსაზრდელი 34 წლის მწვრთნელ სექსუალურ შევიწროებაში ადანაშაულებს. საქმეში დევს დანაშაულის 4 ეპიზოდი, მათ შორისაა საზაფხულო შეკრება და ბავშვის ნაქირავე ბინაში წაყვანის ფაქტი. ჩვენებები დღეს კურიერმა ექსკლუზიურად მოიპოვა. დღეს ცნობილი გახდა, რომ სექსუალური დანაშაულში ბრალდებულ მწვრთნელ სტატუსი უკვე შეუჩერდა დახურულია საფეხბურთო სკოლას, სადაც 100-ზე მეტი ბავშვი ვარჯიშობდა ათილობით მოსწავლე და სავარაუდო მოძალადესაც, რომელიც სხვადასხვა ასაკობრივ ჯგუფებთან მუშაობდა. მას შემდეგ, რაც ბავშვმა შევიწროების ფაქტები გაამხილა, საქმეში ჯერ მშობლები ჩაერთნენ, თუმცა მამასთან კონფლიქტის შემდეგ მწვრთნელმა თავად გამოიძახა პოლიცია. საბოლოოდ მამაკაცი, რომელიც ყველაფერს მოსწავლეს აბრალებდა, ქუჩაში დააკავეს. ხათუნა გაგნიძე მუშაობს ამ მძიმე თემაზე და ახლა თავად მოყვება რა მტკიცებულებები დევს საქმეში 12 წლის ფეხბურთელის ჩვენების გარდა და რას ამბობს უმძიმეს დანაშაულში ბრალდებული მწვრთნელი. Так, ჩვენებების გარდა საქმის მასალებში დევს საგამოძიებო ექსპერიმენტი, რომელშიც 12 წლის ძალდობის მსხვერპლი ბიჭი მიუთითებს სამართალდამცველებს ყველა იმ ლოკაციას, სადაც მასზე მისივე ჩვენებით 34 წლის მწვრთნელი სექსუალურად ძალდობდა. გარდა ამისა, საქმის მასალებში დევს მიმოწერებიც კურიერმა დოკუმენტებიდან მოიპოვა ბრალდებულის და დაზარალებულის ჩვენებები, რომელიც მძიმე შინაარსის არის. შემზარავი საქმის დეტალები ნახეთ ჩვენს რეპორტაჟში. Автомобили ნაქირავები ბინა და სპორტსმენების საზაფხულო საცხოვრებელი. ეს ის ადგილებია, სადაც 12 წლის ბიჭის ჩვენებით ფეხბურთის მწვრთნელი მას სექსუალურად ავიწროებდა. დაზარალებული მოზარდი ჩვენებაში წერს, რომ კლუბის დირექტორი მას ინტიმურ ადგილებზე ეხებოდა და აიძულებდა მომხდარი არავისთვის ეთქვა. ბავშვმა რამდენიმე შემზარავი ფაქტის შემდეგ მწვრთნელის ქმედებები ჯერ თანაგუნდელებს, შემდეგ კი მშობლებს გაუმხილა. კურიერმა დახურული საქმიდან დაზარალებული არასულწონის ჩვენება მოიპოვა, რომელიც მძიმე შინაარსისაა და მას მხოლოდ ნაწილობრივ ასაჯაროებთ. მწვრთნელი მეუბნებოდა, მოდი კალთაში ჩამიჯექიო, მკოცნიდა და თან მეჩურჩულებოდა, განსაკუთრებულად მიყვარხარო, უხერხულად მეფერებოდა. ვეღარ მოვითმინე და ქალაქ გარეთ ყოფნისას გუნდელებს მოუყევი, იმედი მქონდა რომ დამიცავდნენ. ბოლოს რომ მოხდა მსგავსი, დედას მივწერე და ვთხოვე, ეგრეთ წოდებულის ბორებიდან წავიყვანე. მოვიმიზეზე მწვრთნელთან რომ დედა მენატრებოდა, მალევე მამამ მომაკითხა და წამიყვანა. ჩვენებების მიხედვით, მას შემდეგ რაც ბავშვი ალაპარაკდა მისი მშობლები მწვრთნელს შეხვდნენ, სავარაუდო მოძალადემ ყველაფერი უარყო და მოსწავლე სიცრუეში დაადანაშაულა. პარალელურად პოლიცია გამოიძახა და დაზარალებულის ოჯახის წევრებს შანტაჟი დააბრალა. მალევე საფეხბურთო კლუბის დირექტორი მძიმე ბრალდებით სამართალდამცველებმა ქუჩაში დააკავეს. კომენტარს ვერ გავაკეთებ, მოცემულის ხდომა არის დახურული, მოგიხსენებოდ და მით უმეტეს ეხება არასულწლონს. ცნობილი საფეხბურთო კლუბის დირექტორის უფლება დამცველების შეკითხვებს თავს არიდებენ, ადვოკატი ბრალს აბსურდულს უწოდებს. Რაც არ ჩაუდენია ჩემი დაცვის ხელშეკოს, მაგას რა თქმა უნდა არ აღიარებს. კურიერმა დახურული საქმის მასალებიდან გარყვნილ ქმედებაში ბრალდებული მწვრთნელის ჩვენება მოიპოვა. ის არმალავს, რომ მოწაფესთან ახლო ურთიერთობა ჰქონდა და ამას ბავშვის დეპრესიულ ხასიათს უკავშირებს. ვამხნევებდი, ვეუბნებოდი, რომ გუნდის ლიდერი იყო. გამხნევებისას შემოვეხვიე და გულში ჩავიკარი. როგორც მახსოვს, მგონი ვაკოცე კიდეც კისერში. რაც შეეხება უხერხულ ადგილებზე მოფერებას, ამას გამოვრიცხავ. ცალკე შეხვედრები მქონია ამ მოწაფესთან, თუმცა ისე, როგორც გუნდის კაპიტნისა და მწვრთნელის შეხვედრა. საქმეში მყარ მტკიცებულებებზე მიუთითებს პროკურატურა. კურიერმა ბრალის დადგენილებაც მოიპოვა. დოკუმენტის მიხედვით საქმეში ჩვენებების გარდა მიმოწერებიც დევს.
მოპოვებული მტკიცებულებებით არსებობს დასაბუთებული ვარაუდი, რომ ბრალდებულმა ჩაიდინა ძალადობის გარეშე არასრულწლოვნის გარყვნილი ქმედება. დამნაშავისთვის წინასწარი შეცნობით 14 წლის ასაკს მიუღწეველი პირის მიმართ. არასრულწლოვანს მიადგა მორალური სახის ზიანი. Წრთნელი დაკავებულია საწრთნელ ბაზაზე მომხდარის დეტალებზე საუბარს ერიდებიან. Არა, ეს კონკრეტულად არაფერი არის. ორი თვე მინიმუმ. Ori tu e gaucam da sa ertat clubi? Am vergit. Federația de mi-a pasus. Curierii Pehburtis Federația s-a ucau și da uțca bitan goați nobes rom tunelis da ca obișem de gmazda mi scola sacmiano baie cărzala. Pehburtis Federația este da ușo velida mi ura belia cu la sa hizala duba. Rogoski Chuentui s-a grișnul informația gahta, snobili ampirovne baz gamuzi obis da sa sa marslo procesis da slulebam de șeu cerdam tunelis statusi. Ai gzala federației se ghidit gasamar campionat epși da gonizie bepși monațileuba. Am o rebulie scole bis categorizații is proiectidan. Agar da ișuba pe butis federației is tehnicul centrepși. Agnișnul isa pe butis scolis mostaule bichi gada națil dnes hua scolepși. Odată tot cum ați zis, mitrotunali sacmiz ganhilvat, filisi sacal cosa sa martoși, da hurul regim și hutian va sta i treba, bral de bus, brali, da am tkice bișem tkoași, maximal ursaș gelat, atitlam de patim roba e mukreba. Batumi Gushin kidev ert seriozul tragedias gadaurcha khanzars, romelits 22 sartulia shenobas ghamis 12 saatze gauchta 4 saatis ganmavlobashi akhrobden. Gadaiketa mimdebare kuchebi gatishes elektroenergia, tsetskhl mokidebuli bolo sartulebidan ki periodulat mdzime konstruktsiebi tsuyoda. Imis gamo rom mekhanzreabi me10 sartulis zemot vegar tsudabodnen, tsetskhlis gavtselobis sashishroeba didi iqo. Aghmechta rom korpushi, sadats 282 adamiani tskhorobs, datsuli ar iqo sakhanzro usaptqoebis zomebi. Tsetskhlis kera mraval sartuliani satskhrobeli სახლის ბოლო ორ სართულზე განთავსებულ რესტორანში გაჩნდა, რომელიც ისე დაიწვა, რომ გახსნაც ვერ მოესწრო. Ძლიერი ხანძრის შემდეგ ბათუმში მრავალსართულიანი შენობის ბოლო სართულზე რესტორანი დღეს ასე გამოიყურება. კვების ობიექტი ვოქსი მთლიანად განადგურებულია. კობალაძის ქუჩაზე საცხოვრებელი სახლი მოსახლეობისგან დაცლილია. შენობა ყვითელი ლენტით არის შემოსაზრული და ადგილზე დილიდან ექსპერტ კრიმინალისტები მუშაობენ. ამ დრომდე მაშველები ხანძრის კერებს ასუფთავებენ. გამირე გახლობელმა მითხარა, რომ ბინა იწვის, სახლი იწვის. რომელ სართულზე? ეცხლება. სამაშველოების მოსვლის შემდეგ მიუხვდით ჩვენ რა ცეცხლი იყო, იმიტომ რომ ხმაური არაფერი მანამდე არ გქონდა. რაც შეიძლებოდა გაკეთებულიყო, მე 20 მთელი დღის განმავლობაში მათთან ერთად მიხავდი და ყველაფერს აკეთებდი ნახა. მეტი შეუძლებელი იყო. ძალიან დიდი ცეცხლის ნაკადი იყო, ეს პატარ-პატარა ფრაგმენტები რაც იქიდან ცვლიოდა, უკვე მთელი სიძლარე ჩვენი სახისკენ მოდიოდა. ხანძრის დეტალებს იხსენებენ ადგილობრივები. ლიამ გელაძე ამბობს, რომ რესტორან ვოქსში ცეცხლის პირველი კერა ღამის 12-ის ნახევარზე გაჩნდა. სამაშველო ბრიგადები ადგილზე მალევე მივიდნენ, თუმცა კორპუსი სახანძრო უსაფრთხოების სტანდარტებს ვერ აკმაყოფილებდა და ცეცხლი გაძლიერდა. ხანძრის სხვა სართულებზე გავრცელების საფრთხის გამო 250-მდე ოჯახის ევაკუაცია განხორციელდა. შეშინებული მოსახლეობა გამორბოდა მოპირდაპირე კორპუსებიდანაც. Mașele vidroulat mă uidem, trebuie să vă rapeli vă rămâne ca să-mi trec fizicul, că mi-a dat ne sesclis adgilze. Zan Magali, Hozda, mi-a dat sartulia, panica, robot sa se ticunde, robot ceni, corpusis mosahleobas, asa, oxis mosahleobas, sclisci au luat stilul vitro, es adgiliz, gabo grile, biero, sad mi-a halic, era arga, cu vebuli, hoda, kideva, ahali sa pitrali, ar conoda, mehanzraeps. Ძლიერი ხანძრის შედეგად კორპუსიდან ალმოკიდებული კონსტრუქციები ცვიოდა, რის გამოც სასტუმრომდე მისასვლელი გზა სულად გადაიკეტა. უსაფრთხოების მიზნით გათიშეს ელექტროენერგია და ბუნებრივი აირი. ადგილზე 10-ზე მეტი სახანძრო სამაშველო ჯგუფი იყო მობილიზებული. ამ ეტაპზე რესტორანი არ მუშაობდა. ადგილზე სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობდა. მეპატრონე ხანძრის გამომწვევი მიზეზები არ იცის, რადგან ობიექტი მას უკვე იჯარით გაქირავებული ჰქონდა. Îmi dros i-cu ne nadgilze. Ii, adgilze i-cu ne da, sa handros tanașoveva, gamogriguanțul, rugoți ghidniabu. Helos ne vizita, ne va droa ce-i cofi la vizi chidau. Homar harte dacă-i tcoază da bare bule. Iham ce-i, eu vă, poliția și vă. Ara oficialura ძლიერი ხანძრის გაჩენის რამდენიმე მიზეზი სახელდება. Arastorat gaqvanili denis adenebi.
ელექტროღუმელი ან პიროტექნიკა. ბათუმის მერიაში გამოძიების შედეგებს ელოდებიან. მანამდე მუნიციპალიტეტის შესაბამისი კომისია განიხილავს მომხდარს და დაზარალებული მოსახლეობის დახმარების საკითხს. ყველა არსებული პროექტები, რომელიც მედიაში ნახდება, არის 51 ადგილებასთან შესაბამისობაში, რაც უზრუნველყოფს ბუნებრივია ამ სტანდარტების დაცვას. რაც შეეხება აღნიშნულ კორპუსს, ეს არის აშენებული დაახლოებით 2000 წლამდე, შესაბამისად იმ დროისათვის მოქმედი კანონმდებლობით არ ითვალისწინებდნენ 51 ადგილებას, რის გამოც აღნიშნულ კორპუსს არ გააჩნია სახანძრო სასწავლო სისტემები. მიმდინარეობს ინფორმაციის შეგროვება და დამუშავება, ჯერჯერობით ორ ბინაზეა საუბარი, თუმცა შეიძლება დაემატოს ამ ადგილის განმავლობაში გვექნება დღისბოლოს უკვე პასუხი, თუ რამდენ ლოკაციაზე და რამდენი ბინარეს, ამის შემდგომ როგორც გვეაღნიშნა ბათუმში კობალაძის ქუჩაზე მომხდართან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 192 მუხლის მეორე ნაწილით დაიწყო, რაც ცეცხლთან გაუფრთხილებელი მოპყრობით ნივთის დაზიანებას ან განადგურებას გულისხმობს. ჰააგაში მოგებულმა საქმემ განაახლა კონფლიქტი, რომელიც რუსეთ საქართველოს ომის შემდეგ ევროსაბჭოში მიღებულ რეზოლუციას ეხება. ნაციონალურ მოძრაობას იმ დროს მართველ პარტიას ამაზე საუბარი აღარ სურს, თუმცა მაინც უწევს მის მიერ მხარდაჭერილ დოკუმენტზე განმარტებების გაკეთება. ამჯერად საქმე ეხება მე-11 პუნქტს, რომლითაც ყოფილმა ხელისუფლებამ რუსეთის გარდა დაუშვა საქართველოს სამხედრო ძალების მიერ ჩადენილი ომის დანაშაულის შესაძლოდ მიჩნევა. ყოფილ მართულ პარტიას წლების განმავლობაში ამავე დოკუმენტის მე-5 პუნქტსაც ახსენებენ, სადაც მძიმე არტილერიის ცხინვალის გაუფრთხილება და ბომბის დაწყებაზეა საუბარი. ამის გარდა ქართული ოცნება ნაციონალურ მოძრაობას რუსული აგრესიის მთავარი მტკიცებულების დამალვაში სადანაშაულებს. საბოლოოდ ეს საქმე ჰააგაში საქართველოს სრული გამართლებით და რუსეთის ბრალის აღიარებით დასრულდა, თუმცა ამისთვის ქვეყანას მრავალწლიანი ძალისხმევა დასჭირდა. ქეთი ზანთარაია გვეტყვის, ზუსტად რა წერია ევროსაბჭოს რეზოლუციაში ნომრით 1633 და რითხსნის მაშინდელი ხელისუფლება ამ ჩანაწერის მხარდაჭერას. პირველ რიგში გეტყვით იმას, რომ ჩვენ დღეს ვცადეთ ყოველ შემთხვევაში იმ ნაციონალური მოძრაობის იმ წევრებთან გასაუბრება, რომლებიც უშუალოდ მონაწილეობდნენ 2008 წელს ევროსაბჭოს ასამბლეაში, თუმცა მათ დღეს ტელეკამერებთან გამოჩენა არ ისურვეს. ისინი კი, ვინც დღეს ტელეკამერებთან ისაუბრა, ნაციონალური მოძრაობის წევრებზე ვსაუბრობთ ახლა. ზუსტად ამბობენ იმას, რომ თავი დოკუმენტი, რის გამოც ისინი დათანხმდნენ და მათივე თქმით კომპრომისზე წასვლა მოუწიათ, იყო ის, რომ ამ რეზოლუციის ჩანაწერში გაჩნდა როგორც საქართველოს ეთნიკური მოსახლეობის წმენდაზე ჩანაწერი, ასევე ოკუპაციაზე. ეს საკითხი დღეს კიდევ ერთხელ გახდა პოლიტიკური ბრალდებების ერთ-ერთი მთავარი თემა. ვერ მოაწერა ხელი ერთ აჭერდი კაცო გაჩერში. ისრაზეც ნაციონალური მოძრაობის წევრ საუბარი აღარ სურს ევროსაბჭოს რეზოლუცია. 2008 წელს დოკუმენტის მე-11 პუნქტის შინაარსის მხარდაჭერის გამო კითხვებზე პასუხების გაცემა ყოფილ მართო პარტიას წლების შემდეგ ისევ უწევს. ისინი, ვინც ტექსტის შინაარს კარგად იცნობდა და ევროსაბჭოს ასამბლეაშიც მონაწილეობდა, ტელეკამერებთან დღეს არ გამოჩენილად. ნომერ 1633 რეზოლუციის მე-11 პუნქტი კი უშუალოდ 2008 წლის ომის დანაშაულებს ეხება. ჩანაწერის უცვლელად მიღების შედეგად კი რუსეთის გარდა ომის დანაშაულების ჩადენის კონტექსტში საქართველოც მოხდა. განურჩეველი ძალისა და შეიარაღების გამოყენება სამოქალაქო ტერიტორიებზე, როგორც საქართველოს, ასევე რუსეთის სამხედრო ძალების მიერ შესაძლოა მიჩნეულ იქნეს, როგორც ომის დანაშაულები. საბოლოოდ რეზოლუციის მე-11 პუნქტი ამ შინაარსით მიიღეს. ნაციონალურ მოძრაობაში განმარტავენ, რომ 14 წლის წინ ევროსაბჭოში დოკუმენტზე მოტივით დაუჭირეს მხარი, რომ სხვა ჩანაწერები ქვეყნისთვის მეტი სარგებლის მომტანი იყო. ნებისმიერი სახის პროპაგანდისტულად რეზოლუციის ხსენება და ამ რეზოლუციაში მე არაერთხელ გასაგებად მაქვს ახსნილი, რა იყო მთავარი ამ რეზოლუციაში, რომ იგივე ოკუპაცია და ეთნოწმენდა პირველად იყო, ასე ვთქვათ, ხაზგასმული. ნაციონალური მოძრაობის მხრიდან რეზოლუციის მხარდაჭერას პოლიტიკურ ნაღმს უწოდებენ მართველ პარტიაში. სახელისუფლებო გუნდში ამბობენ, რომ მიუხედავად ამისა, საერთაშორისო ასპარეზზე 2008 წლის ომთან დაკავშირებით საქართველომ არაერთი გამარჯვება მოიპოვა. სულ ბოლო კი ჰააგის სასამართლოს მთავარი პროკურორის ოფისის გადაწყვეტილება. ჰააგაში აგვისტოს ომის საქმეზე გამოძიების ეტაპი დასრულდა, თუმცა მუშაობა გრძელდება იმ პირთა სასამართლოში წარსადგენად, რომელთა დაკავებაზეც ორდერები გაცემულია. მაშინ როდესაც ამ ადამიანებმა რეზოლუციის მხარდაჭერით ხელი მოუწერეს ოკუპანტ ქვეყანას
როგორც ომის დაწყებაზე და ხელი მოუწერეს ომის დანაშაულზე. Ამ ფონზე ჩვენ მოვახერხეთ ერთი მხრივ სტრასბურგში და მეორე მხრივ ჰააგაში მოგვეგო ორივე სამართლებრივი პროცესი და ის ნაღმები, რომელიც რეზოლუციაში ჩადის ჩადეს ნაციონალურობის წარმომადგენლებმა აბსოლუტურად იქნა განეიტრალებული. ნაციონალურ მოძრაობას რა წვლილი ჰქონდა და სააკაშვილს რა წვლილი ჰქონდა ამ საქმეში. Კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ხელის შეშლის მეტი რეალურად არაფერი გაუკეთებიათ. Რა კომპრომისით უნდა ახსნა, უბრალოდ და რა იდეით უნდა ახსნა ის, რომ დაეთანხმო განცხადებებს, რომელიც გულისხმობს პრაქტიკულად ქართული მხარის მხრიდან გაუფრთხილებლად, მაგალითად, ცხინვალის, მშვიდობიანი ცხინვალის დაბომბვას. Ევროსაბჭოს რეზოლუციის მე-11 პუნქტის სხვა გვარ ჩანაწერს ისურვებდნენ სხვა ოპოზიციურ პარტიებში, თუმცა ნაციონალური მოძრაობის პარტნიორები აცხადებენ, რომ შესაძლოა ეს კომპრომისი მაშინ აუცილებელი იყო. ოპოზიცია სახელისუფლებო გუნდს მოუწოდებს წარსულის ნაცვლად მომავალზე ორიენტირდეს. რასაკურველია სჯობდა, რომ ყოფილიყო ამ ტექსტის გარეშე. დღეს, როდესაც ოცნების ხელისუფლება უწუნებს წინა ხელისუფლებას ამ ჩანაწერს, თავის დროს გაკეთებული ჩანაწერებით და გაკეთებული საქმით რომ ისაუბროს, ჩემი აზრით იქნება უფრო უკეთესი. აღზრა თუ არა იგივე ტიპის სისხლის სამართლის საქმე ქართულმა სამართალდამცავმა ორგანოებმა იმ სამ ადამიანთან მიმართებაში, რომელიც ჰააგის პროკურორის მიერ არის დასახელებული როგორც ბრალდებულები. საქართველოს უჩნდება უფლება მოითხოვოს რეპარაცია, ანუ ზიანის ანაზღაურება იმ დევნილებისთვის, რომელმაც უშუალო ზიანი მიიღეს 2008 წლის ომის დროს. ოპონენტებს დღეს წარსული იუსტიციის ყოფილმა მინისტრმა შეახსენა თია წულუკიანი, რომელიც საერთაშორისო სასამართლოებში საქართველოს იცავდა ყოფილ ხელისუფლებას მტკიცებულებების დამალვაშიც ადანაშაულებს და ამბობს, რომ მაშინ ნაციონალურმა მოძრაობამ ქვეყნის ინტერესები დააზიანა. ჩვენს წყალზე გადაიარა ნაციონალების მიერ გაფუჭებული საქმის გამოსწორებამ, როგორც სტრასბურგში, ასევე ჰააგაში. მოგვიწია ის, რომ გვემტკიცებინა სიმართლე, მარტივი სიმართლე, რომ ქართველები იყვნენ მსხვერპლი და არა თავდამსხმელები. ეს ხომ აჩენს ლეგიტიმურ კითხვებს, რომ ისინი საკუთარი ქვეყნის წინააღმდეგ მუშაობდნენ. ასევე, რატომ გაიტანეს ქვეყნიდან გორში ჩამოვარდნილი ისკანდერი, რომელიც ჩვენი ხელისუფლების დასაბრუნებელი გახდა, იმიტომ რომ რუსი სტრასბურგში, როდესაც საწინააღმდეგო მხარეს იდგა, დაგვცინოდა, რომ გორში ისკანდერი არ ჩამოვარდნილა, ეს ქართველების ფოტოშოპიაო. სად იყო ეს მტკიცებულებები? ჰააგის სასამართლოს ბოლო გადაწყვეტილებით 14 წლის წინ ქართველების მიმართ ჩადენილი დანაშაულების გამო პასუხისმგებლობა რუსდაოს სამხედროებს დაეკისრათ. მიხაელ მინძაევის, გამლეტ გუჩმაზოვის და დავით სანაკოევის დაკავების ორდერები უკვე გაცემულია. მიხეილ სააკაშვილს სისხლის ანალიზი დღესაც ვერ აუღეს. ამჯერად კლინიკა ვიომეთში გამომძიებელი ვერ მივიდა. რამდენიმე დღით ადრე კი პატიმარმა სინჯების ჩატარებაზე უარი თავად განაცხადა. ექს-პრეზიდენტი მხოლოდ ოჯახის მიერ მიიტანილ საკვებს იღებს. მისი პარტიის წევრები კი უკვე მეხუთე დღეა პარლამენტში შიმშილობენ. წითლიზე ჯანაშია, ისმაილოვი, კირკიტაძე ოპოზიციური პარტიის მოშიმშილე ოთხეული, სალომე ზურაბიშვილს სააკაშვილის შეწყალებისკენ მოუწოდებს. შიმშილობის გარდა ნაციონალური მოძრაობა პროტესტის კიდევ ერთ ფორმაზე ფიქრობს პარლამენტის დატოვება მეორედ. თუმცა პარტიაში არც ამაზე ერთსულოვნება. ფრაქციის თავმჯდომარე პარლამენტიდან გასვლის კატეგორიული წინააღმდეგია ისევე როგორც შიმშილობის. გააქტიურდა განხეთქილების მთავარი ფიგურა ლევან ხაბეიშვილიც. თავმჯდომარეობის კანდიდატი უკვე პარტიის სახელით აცხადებს, რომ ნაციონალური მოძრაობა მზად არის ნებისმიერ წუთს დატოვოს საკანონმდებლო ორგანო. ექსპრეზიდენტისთვის სისხლის ნიმუშების აღება ვერც დღეს მოხერხდა. კლინიკა ვიბამეთში ამჯერად გამომძიებელი არ მივიდა. მიხეილ სააკაშვილი თანახმაა ტოქსიკოლოგიური კვლევა ჩაუტარდეს იმ შემთხვევაში, თუ კი სინჯებს თმის ღერიდან აუღებენ. შევხვდით, ესე იგი, მიხეილ სააკაშვილს, მაგრამ ამ დროს გამომძიებელი არ იყო, არ გამოცხადდა. ჩვენ უკავშირდებოდით მას, მაგრამ არ ვიცით მიზეზი. მისი პოზიცია არის უარყოფითი. ამ კვლევებს ასეთი მეთოდით არ ატარებენ. ეს კვლევა უნდა ჩატარდეს, უნდა იქნეს აღებული ფრჩხილის და თმის ნიმუშები. მიხეილ სააკაშვილი კლინიკა ვიბამეთში დღეს დედამაც მოინახულა. გიული ალასანიას თქმით, მსჯავრდებულის მდგომარეობა ისევ რთულია. ვერ იღებს მედიკამენტებს და აქვს სიცხე. ექსპრეზიდენტის ოჯახი სასამართლოს დაჩქარებულ განაჩენს ელოდება. რას ველოდებით? მომავალ ახალწელს ველოდებით. ჩართავენ თუ არ ჩართავენ, პროცესი უნდა ჩატარდეს. და რაც შეიძლება სწრაფად და უნდა დასრულდეს, ან ასე, ან ისე.
Sana Mihal Saakashvili clinica Viva Medicim Kurnalobs misi tanagundelebi shimshiloben. Ukve mexute dghia mati ert-ert-i motkhovna ex-prezidenti sazghogaret sam kurnalot gadaqvana. 4 deputatidan erts Abdulla Ismailovs gushin samedicino dakhmareba dasjirda. Saquradgeboa Ana Tsitlidzis mdgomareobats. Moshimshile deputateba dghes prezidents kidev ertkhel moutsodes rom sheiqalos Mihal Saakashvili da amit kveqanashi polarizatsiis dasrulebas sheuqos kheli. Ჩვენ ბერკეტი არანაირი პოლარიზების დასრულების არ აქვს ოპოზიციას. Ამის მთავარი ბერკეტი აქვს ხელისუფლებას და აქვს საქართველოს პრეზიდენტს, რომელსაც შეუძლია ამას წერტილი დაუსვას. Moșimșilebs protestis ukidurezi formi shezghotisken moutsodeben mativet anagundelebi natsionalur mozdraobashi saparlamento mandatebis datovebaze jer ar fikroben tumtsa arts gamoritskhaven Mihal Saakashvilis anagundelebis natsili am droistvis brzolis berkets mkholot saparlamento mushaobashi khedavs zalen chota khanshi tsire khanshi albat randomime dreshi maksimum randomime kvirashi or kvirashi gvetsodineba da ikneba verdikti khelisuplebis Sigtilit, Tajja, Ganaceni Sahit, Chemtuis, Nebismieri, Ganaceni Romelic, Sinaj de Gobosimov, Mihal Saakashvili, Sazogarit, Kadakvanasta, Nikheva Tolpasi, Sigtilit, Mijgisa. Naționalul Muzraubis, fracția, Zadari Datovs, mandate bi da se mișne lovanierul, mandate bi datovi bascunde și Narsi, dar parlamentul Gafte se irtparte ului, am șem trebuit să-ți hadia, are neiritapul coleba Naționalul Muzraubis, fracția Sarekhima, deci noi am mimartului, vimușe, trebuie să parlament și asave parlament zgaret halhtan. Moșimșile deputatebis motkhovna sazogadoebaze zecola dapaseben kartul ocnebashi da ambobe rom zgavsi aktsiebi araphris momtsemia. Martvel gunchi Mihal Saakashvili sazogaret gadaqvanis saqiroebasats ver khedaven da oponentebis mkhridan politikur spekulatsiebze saubroben. Vertserti daskma ver daido miukhvat imts ramdeni dghea gvesmis tveebi gavida uke ro es chirs is chirs Dascuna daido saba is dascuna rom iseti daodeba chirs rasats erum kurnalebs magalitet intensivuri an chveni klinikebi. Khalkno saputsveli ara is es mandatebis temats ekha. Titonats vins parlamentshi arian khvtebia ro ragatsa ai absurds daemsgavse ukra. Es anakhobats agaras. Davtovet shemovat mere shemo ekha davtovet ekha ara davchebit kargit ekha. Procesi sakalako sasamartloshi 22 dekembersa chanishnulis. Khdoma motsmeta dakitkhvit ganakhveba sadats Mihal Saakashvilis jamtolobis mdgomareobis shesakheb imshcheleben. Naționalurile Mozdraobis aqjaris organizatsiis savsdomares Georgi Kirtadzes Batumshi tavs daeskhnen. Utsnobma pirma mas pirdapir etherši chartvis ro skvertskhi esrola da fizikuri sheuratsqoba miaqena. Tavdomsmelma sitqveri da fizikuri sheuratsqoba miaqena gadamgeb jgupsats. Opozitsia amoqhtar fakts dagegmul provokatsias utsedebs martol gunchi ki zaladobis qvelanair formas gmoben. Tavdomsmeli ukve iqo dabarebuli gamokitqvase. A chorishi da partiuli resursi bolonde gamo. Haime. Haime. Cine are ses? Da, rău, e sigur organizabil. Aba, spanele, tu ești armonit genier, cu ceași, s-a dat mieli, gibeși, cu ceași, ceați cobili, da, iar. Am fost la Fesucan, salsahat, gaz, susi, cartul, ține bastan, e tat, romet, ghidia, tholme, ore, bidine, Ivan Șulis, da, ole, bas, da, mi-ti te vezi, asrule. Scoves, gamokit hoaze, gada, sora, mi-u, gamokit hoaze, da, tkva, unda, mokwe, mi-u, ola, pe zrasti, tonat, zalien, carga, ticien, da, pirda, pe reter și nahes, magram, doba, emisaro, ragat, sama, smokwe, da, tkva, unda, arama. Arga, bedot, ina, de goba. Arga, bedot, zola, da, arski, picro, გამარჯობა. Სწორედ ამ მიზანს ემსახურებოდა დღეს გიორგი კირთაძეზე თავდასხმა. ყველას უნდა ახსოვდეს, მსგავსი ქმედებები ვერასდროს გახდება მისაღები ნორმა საქართველოს მოქალაქეებისათვის. ასეთი ქმედებებისთვის ყველა უშუალოდ, ყველა დამნაშავე აგებს პასუხს. დასაძრახია, როცა აჭარის უზენაესი საბჭოს წევრს ნაგვის ურნას ჩამოამხობ თავზე. Da, ეს არ უნდა გაგიხარდეს, ვინც არ უნდა იყო, და უნდა დაძრახო ესეთი ადამიანი და დასაძრახია რა თქმა უნდა ეს უკანასკნელი შემთხვევაც. Როცა ნაციონალური მოძრაობის წევრს ქუჩაში ესროლეს კვერცხები. Არ უნდა გამოარჩიოთ ჩვენიანად და სხვისიანად ადამიანები. Ვინც ამგვარ ამას ჩადის ის არის რა თქმა უნდა გასაკიცხი. Tu ești aris, ești cu samul tău, ești aris, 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 ești
Consensusul este urșet că s-a hotărât să lobiseze candidatul de opoziție de aici, dar am jucat de urșet a fost dacorul Carst Mihmagi consultație pentru acest parlament și orice atis galmul bășicul de bude tumtă ușe de gut. Martorii partidei arabi ne sfârșit de aici, reprezentanții bisericii naționale, candidatul pe sombutmeni Smokmet Moatgiles Georgi Burjanazes, an avocat Ana Abashidzes. Cartulii oțneba s-a cutare uars ramdenimi argumente tăcșni. Sără da s-a cartulos parlament mai axali s-a hotărât să lobiseze axalți lam de rigarășe stomaze unde da am trecut. Ombutmeni sarcevas otmos da ati xmaștir de barăți mas nișnăv stromotneba ombutmens opoziției zgarășe vera irceus. Tamar tătarașulim opeba parlamentii de axla pirda pireterși magu cobara gamu savali arsebops derogura pira ben deputata bi darceni la drăși s-a hotărât să sarcevas. Ertă ce s-a zmăblobat, ce s-a zmăblorom, ganhilului igos, politicului partii, bistamok, idebuleba, mat favorit candidat eptan mimartebita, zogadat poziții zgada, hedua, mat ca mierșer ce udați argenin candidat eptan, da, ca ușirebit, adres magalita de audienții, da, srule bisșem de gair cu arom, opozițiul partii, bist armo, mat genlebi, am poziții să ce s-o lasa arapire, bende, isinic, enci spraze, clau, harz da ucerer, mat mierșer ce udați, zogadat mat mier, arasam torob organizații smirți, argenin candidat eptan, tavar mizi. Zizat că își niște așa ceva, competențias romelii sunt da așteptate de sorit să halcă damsul stres. Orice atiani consultații bise dăsrule bisem de că martorii politicii partii oponente mat cuvintii strom matuis cauge bariaris argumente biris gamot sisini martorii politicii gundi arapi repsrom chiar da uciros mat favorit candidat sau baria Georgi Burjanadze sada ana abasidis candidaturase. Ჩვენი მხრიდან იყო რეალურად დაფიქსირებული პოზიცია, რომ ჩვენ ამ ხუთი კანდიდატთან არცერთ კანდიდატს არ ვემხრობით და ვემხრობით იმ შეთავაზებას, რომელიც თავიდანვე განცხადებული იყო ივლისში. Ამიტომ ეხლა ამ ეტაპზე რაც შემიძლია გითხრათ, არის ის, რომ პრაქტიკულად ერთ საერთო კანდიდატზე, ან თუნდაც ორზე, ვის მოაგროვებს ამ საკმარისხმებს ჩვენი მხრიდან და არც უმრავლესობის მხრიდან პოზიცია შეცვლილი არ არის. Gaugebaria, rato maris, es halchi miugebeli, mașin rodesat mat irguli, aris, salion parte consensusi. Opoziția și samokalaku se zocatoeba și expertul trăieb și dargi specialist și da, metakut coela is munecemi, profesiuli, da, gamut stile visual sa zrisit, rat scir deba, sa halcho dan sos, rămat, ertert coela zoprom nișnolovan, constituțiuri, instituții, nou hamzvanos. Trei consultații bise paralelura drumelii sorisați garmolubași mîndinare obda dachurul cars mihma martorii politicii gundiți armo madgenle ba opoziționer colegeps xuti candidati șestavazada soret am xuti candidati dan ertertiz garșe moga ertiane baze saubrobden trei cartul noastre bise armo madgenle bitumca record sagmocinda es poziția miugebeli agmocinda opoziționeri deputate bise stradgan es chefedrații se dasrul darom concretului consensusi de șetachme basacit nanda caușebit aric namixte uli trei săhel sub Nebo partia și gan martes aseve ismizezebiți, rizgamoțisini Georgi Burjanadze sada Ana Abashidzes arda ucerem harsm. Tavar mizezat că sahel suprebo partia și pol miukerzoe blobis sakit sa sahelemen. Nu cred că e un compromis, dar și eu vreau să spun că am văzut că am urciat huti candidatan erti romelic mat nebaudat. Tunța, mati categoriul poziția aris, ca hlaut, isrom, Mat mir წარმოდგენილი ორი კანდიდატის გარდა ისინი მხარს არ დაუჭერენ სხვა კანდიდატს და ჩვენ ვეუბნებით რომ ჩვენთვის ამოსავალი წერტილი ერთ-ერთი მთავარი ყველაფერს რომ თავი დავანებოთ სხვა დანარჩენ არგუმენტებს არის პოლიტიკური მიუკერძოებულობა ვიცით რომ მათ მიერ წარმოდგენილი კანდიდატებიდან ამისი შესაძლებლობის დაშვება არის გამორიცხული ხრჩება იმედი რომ შეიძლება თქვათ დაუშვათ თეორიულ შანსს ხედავ მე პირადად რომ Ideea este că da, fason, maulenevi, ideea este că țin da, în euro recomandații, vișe, sulevi, upirate si, sakurno, sahemci, pobri, interista, ikne, șețului poziții, da, brundmentum, sa tu es armoheva mașin, hatkma unda, sa vă sapke, ce avem. Robert, șansa opoziția sa acus, când zra hulero, mi uhedava timi sa rozaliem, nici nu l-am dus. Ასე ვთქვათ, საპირწონეთ, მიუხედავად ამისა, ultimatums არ გადაუხლოს. Იმედ შევინარჩუნებ, რომ იქნებ გამოვიდეს და რაღაც მომენტში მაინც შეიცვალოს ეს გადაწყვეტილება, მათი ხისტი გადაწყვეტილება. ხისტი არა. Უალტერნატივო, აი, ultimatumის მსგავსი წინადადება, რომელიც აქვს შემოთავაზებული და წინადადება გულისხმობს მხოლოდ ორი კანდიდატის ირგვლივ არჩევანის გაკეთებას. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი შეთავაზება იყო, რომ ჩვენ არ ვასახელებთ საერთო ჩვენ კანდიდატურას, არ ყავს უბრალოდ პრეფერენცია. Ar guax romeli metan de atâta numărtebe și ubrăt arseus, ala țitele hazi romisichit gada scoț ar șeileva.
Ombudsmenobis qvela kandidats, qvela msurvels, vins am pozitsiaze danishnu surveli gamotkva, kenchi deputatebma rigareshes xtomaze unda uqaron da tsnobelia rom soret 22 da 23 dekembers gaimarteba sakanomdeblo organoshi rigareshes xtomebi. Madloba Tamar Tatarashvili saobrovda parlamentidan kidev ert chekhvedraze, sadat sakhalkho damtsolis kandidatze khalkhis rcheulebi ise urchetanqnen. Კვლევებით დასრულებული KP 33 წლის მამაკაცი ხონში მხოლოდ იმის გამო მოკლეს, რომ ის ნასვამი ადამიანების გაშველებას ცდილობდა. გიორგი ჩალაძე მეზობლებთან იქშეკრებელი ახალგაზრდების დასამშვიდებლად ჩავიდა, რასაც კონფლიქტის გამწვავება მოჰყვა. გიორგი ჩალაძეს დანით მრავლობითი ჭრილობა აქვს მიყენებული. Ახალგაზრდა მამაკაცის სასწრაფო დახმარების მისვლამდე გარდაიცვალა სტუმარი კი, რომელსაც 33 წლის გიორგი ჩალაძე სასიკვდილოდ გაიმეტა, ადგილიდან მიიმალა, თუმცა ის პოლიცია მალევე დააკავა. მას ერთად დაკავებულია კიდევ ორი პირი. მოკლულის ოჯახი მომხდარზე კამერებთან აღარ საუბრობს, საქმე კი განზრახ მკვლელობის მუხლითაა აღძრული. Ღვინის ჭიქები და თეფშები მაგიდაზე ისევდებს, სისხლიანი გარჩევის შემდეგ სუფრა აღარავის აულაგებია. აფხაზეთის ქუჩაზე 101 ნომერში ბინა პოლიციამ საგამოძიებო მოქმედებების გამო დალუქა. Ბინაში 20-მდე ახალგაზრდა სავარაუდოდ არაფხიზელ მდგომარეობაში იმყოფებოდა. გავრცელებული ინფორმაციით ხმაურმა მეზობლები შეაწუხა. Ადგილობრივებმა სტუმრებს სიმშვიდისკენ მოუწოდეს, თუმცა უშედეგოდ. მოგვიანებით იგივე თხოვნით მათთან იმავე კორპუსში მცხოვრები ახალგაზრდა მამაკაცი მივიდა. ამ ფაქტს მოყვა ჯერ სიტყვიერი, შემდეგ კი ფიზიკური დაპირისპირება. Გაშველება კიდევ ერთმა მეზობელმა, გიორგი ჩალაძემ სცადა. Სწორედ მას მიაყენეს დანით სხეულზე მრავლობითი ჭრილობები. 33 წლის კაცი ადგილზე დაიღუპა. 6 საათის მერე ყვიროდნენ. ზევით, ქვევით დარბოდნენ. უთხრა რომ ნუ ხმაურობთ ერთმა და ამან გამევიდა და დაეხმარა ხმ მეზობელს თომ რა ვქვი, როდესიან 30 კაც. და დაეხმარა და მოხდა ამას. მოხდა ეგ იმაში, რა ვქვი, არაფრის გულისთვის. კივილი რომ გავეგონე, გავედი. Უდა ეს ბიჭი უკვე ძირსებდო, სარწყალო რა ხდება მეთქი და ასე მეზობელს უტყამდაო და მიეშველაო გიორგიო. რაღაცა ხრახნილიანი იგი ქონდაო, ხო და უკვე რომ მივედი სკორი იყო და მილიცია და იგი და ყველა არ მიგვიშვეს ახლოს. დედა აცილებდა დედასაც აქ ხელი დაზიანებული. Რამოდენიმეჯერ მეზობლის ბიჭი მოვარდა ის კანაოში ჩააგდეს კიდე და მოხდა ბოლოს გიორგი. ის გოგები გაიხსნენ მერე ეს რომ მოხდა უკვე და ტივილი და ტივილი იყო მე ისა გაიხსნენ ისინი ყველა და დედამის შემოაკვდა საწყალი ხელში. Stumari, რომელმაც ჩალაძე სასიკვდილოდ დაჭრა ადგილიდან მიიმალა. Სამართალდამცველებმა 26 წლის მამაკაცი რამდენიმე საათში დააკავეს. Ახლა ის დროებითი მოთავსების იზოლატორშია. Შეჯერობით საქმე არის დაწყებული 119 მუხლით, განზრახ მკვლელობის მუხლით, თუმცა პოზიციისგან თავ შევიკავებ თვითონ მრავლდებულის პოზიციიდან. Ამ ეტაპისთვის საღამოსთვის ველოდებით საქმის მასალების გადმოცემას, სავარაუდოდ შესაძლებელია დღეს წარუდგინონ ბრალი ან ხვალდილისთვის. გიორგი ჩალაძის მკვლელობის საქმეზე პოლიციამ კიდევ ორი პირი დააკავა. სამართალდამცველებმა ისინი შემთხვევის ადგილზე აიყვანეს. მათ გამოძიება შეუტყობინებლობას და ხულიგნობას ედავება. გიორგი ჩალაძის ოჯახი დღეს კამერებთან აღარ საუბრობს. მკვლელობის დღეს კი დედა მხოლოდ ისთქვა, რომ მისი შვილი კონფლიქტში არ მონაწილეობდა. მეზობლის კლავდე და ჩემი შვილი გადააფარა. დაკავებული 26 წლის მამაკაცის წინააღმდეგ გამოძიება განზრახ მკვლელობის მუხლით დაიწყო. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში მას 15 წლამდე პატიმრობა ემუქრება. 33 წლიანი პაუზის შემდეგ საქართველოს ჰუდონხესის მშენებლობას უბრუნდება მთავრობამ. ჰიდროელექტროსადგურის პროექტი უკვე გამოისყიდა, სამშენებლო სამუშაოების დაწყება კი მომავალ წელს არის დაგეგმილი. თუმცა მანამდე ქვეყანამ იმ კომპანიის უვალი უნდა გაისტუმროს, რომელსაც წინა ხელისუფლების პერიოდში ჰესის მშენებლობის უფლება ჰქონდა მოპოვებული. ტრანსელექტრიკას ბიუჯეტიდან 13.5 მილიონ დოლარს გადაუხდია, სანაცვლოდ კი სახელმწიფო 1200 ჰექტარზე მეტ მიწას და იქ არსებულ ყველა აქტივს მიიღებს. Ეს კიდევ ერთი მასშტაბური ძველი პროექტია, რომელსაც საქართველოს შექმნილ ახალ გეოპოლიტიკურ ვითარებაში უბრუნდება. ქვეყანა ენერგეტიკული ჰაბი უნდა გახდეს და ეს რუმინეთში რამდენიმე დღის წინ ხელმოწერილი მემორანდუმითაც დამტკიცდა. შავ ზღვაში ჩადებული მსოფლიოში უდიდესი ელექტროკაბელით საქართველომ არა მხოლოდ უნდა გაატაროს ელექტროენერგია, არამედ თავადაც უნდა გახდეს ამ ენერგიის წყარო. 700 მეგავატის სიმძლავრის ჰუდონჰესი სწორედ ამ მიზანს უნდა მოემსახუროს. Შედგა შეთანხმება ინვესტორ კომპანიასთან და სახელმწიფომ დაიბრუნა პროექტი.
სახელმწიფო ინვესტორ კომპანიასთან შეთანხმდა და კონკრეტულ თანხაზე მორიგების შემდეგ ჰესის მშენებლობის პროექტი დაიბრუნა. მემორანდუმი, რომელიც მდინარე ენგურზე 702 მეგავატი სიმძლავრის ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობას ითვალისწინებდა, 2007 წელს გაფორმდა. თუმცა შპს ტრანსელექტრიკა მაღებული ვალდებულებების შესრულება ვერ შეძლო. 2020 წლიდან კი სახელმწიფოსა და ინვესტორ შორის მოლაპარაკებები დაიწყო. საბოლოოდ მხარეები შეთანხმდნენ და სახელმწიფო ინვესტორისთვის გადაცემულ ყველა მოძრავ და უძრავ აქტივს საკუთარ მფლობელობაში დაიბრუნებს. ამ პროექტს განსაკუთრებული დატვირთვა და მნიშვნელობა ჰქონდა საქართველოს ელექტრო სისტემისთვის, ზოგადად სისტემის გენერაციისთვის, მათ შორის იგივე არსებული ენგურხესის მუშაობის ეფექტიანობის გაზრდისთვის. 13.5 მილიონი ამერიკული დოლარი იყო ის თანხა, რათანხაზეც მოხდა მორიგება ინვესტორ კომპანიასთან. ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი მიიჩნევს, რომ ახალი ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობა ენერგოსისტემის სტაბილურ განვითარებას ხელს შეუწყობს. ლევან ვებხვაძე ერთიან ევროპულ სივრცეში საქართველოს სატრანზიტო ფუნქციის მნიშვნელობას უსვამს ხაზს. აი ჯამში თუ შევხედავთ ერთობლიობა და რეგიონის ღირებულებას, სწორედ ექსპორტის კუთხით და ევროკავშირის ენერგოუსაფრთხოების კუთხით ამ რეგიონს ენიჭება უაღრესად მაღალი მნიშვნელობა და ეს არ არის მხოლოდ დენის გაყიდვა ევროპაში. ეს არის უკვე ნიშნავს იმას, რომ შეხდები ერთიანი ენერგო ქსელების თუ სისტემის ნაწილი, ეს შეხდები პოლიტიკური სისტემის ნაწილიც და შეხდები დიდი ოჯახის წევრი. ხუდონ ჰესის პროექტის განხორციელებაზე პასუხისმგებლობას სახელმწიფო იღებს. ამ გადაწყვეტილებას აკრიტიკებენ საპარლამენტო ოპოზიციის ნაწილში. ოპოზიციონერი დეპუტატების განმარტებით სახელმწიფო ბიზნეს საქმიანობაში არ უნდა ჩაერიოს. მართველი გუნდი კი პროექტის წარმატებაში დარწმუნებულია. ქართული ოცნების წევრები ენერგეტიკის მიმართულებით ხელისუფლების სწორ პოლიტიკაზე აკეთებენ აქცენტს. სამწუხაროა, რომ მთავრობამ რაღაც ეტაპს გადაწყვიტა, რომ სახელმწიფოს ჩარევა ბიზნესში კარგია. და უკვე მეორე პროექტს ენერგეტიკაში ვხედავთ და ენერგეტიკის ფარგლებს გარეთ კიდევ უფრო მეტი ასეთი ინიციატივა, სადაც მთავრობა თავის თავზე აიღო ბიზნესმენობა და აშენებს ელექტროსადგურს, რაც უბრალოდ არაფერში არის სიამდვილეში ეკონომიკურ განვითარებასთან. ეს არის გრანდიოზული ენერგეტიკული პროექტი, რომელიც მე ვფიქრობ უნდა დასრულდეს ერთხელ და სამუდამოდ ამას წერტილი უნდა დაესვას. ჰუდონგესის ჰესის არსებობა, ოპერირება, ჩვენ საერთო ენერგო ქსელში ჩართვა არის ჩვენი ენერგეტიკული დამოუკიდებლობის გარანტია. ახლა მთავარი გამოწვევა ენერგეტიკული პოტენციალის მაქსიმალურად ათვისება. განახლებადი ენერგიების ხელშემწყობი პროგრამის ფარგლებში ჰესების მშენებლობა, ელექტროენერგიის ექსპორტი და სატრანზიტო დერეფნის სტატუსი. ამ მიმართულებით აქტიური მუშაობა ექსპერტების შეფასებით განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია. საქართველოს გააჩნია დაახლოებით 15500 მეგავატის დადგმული სიმძლავრის პოტენციალი, თუმცა სამწუხაროდ ჯერჯერობით ათვისებული გვაქვს განახლებადი ენერგიის ნაწილში დაახლოებით 3200 მეგავატამდე. შესაბამისად საქართველოს აქვს უდიდესი პოტენციალი იმისათვის, რომ გახდეს არა იმპორტიორი, არამედ ნეტ ექსპორტიორი ქვეყანა იმ შემთხვევაში, თუ საქართველოში გაჩნდება ენერგორესურსების ათვისების ბუმი. თუ ერთი წამით რო წარმოვიდგინოთ, რომ ჩვენ გვაქვს დღეს ხუდონი, რომელიც გამოიმუშავებს წლიურად 1 მილიარდ ნახევარ კილოვატ-საათს ელექტრული ენერგიას, ფაქტიურად ის მთლიანად ფარავს ჩვენს იმპორტს და კიდევ მეტსაც გამოიმუშავებს. თუ არ გჭირდება გაგვაქ გასაყიდად. საქართველოს მთავრობა ხუდონ ჰესის პროექტის განხორციელებას 2023 წლის დასაწყისიდან გეგმავს. ირაკლი ღარიბაშვილი საჯარო მოხელეებს პროფესიულ დღესულოცავს მილოცვა პრემიერმა ფეისბუქზე გამოაქვეყნა. მსოფლიოში მიმდინარე მოვლენების მიუხედავად ჩვენი ხელისუფლების მიერ გატარებული მასშტაბური რეფორმების შედეგად სახეზე გვაქვს მნიშვნელოვანი პროგრესი დემოკრატიული ინსტიტუტების მშენებლობის, ეკონომიკური აღმშენებლობის, სოციალური და საგარეო პოლიტიკური მიმართულებით. ამ მიღწევათა გასაგრძელებლად აუცილებელია რეფორმების განგზობადობის უზრუნველყოფა, პოლიტიკის კოორდინირებული დაგეგმა და რესურსების მაქსიმალურად ეფექტიანად გამოყენება. ამ პროცესებში რომ მოხელებს საკვანძო როლი აკისრია, წერს ირაკლი ღარიბაშვილი და საჯარო მოხელეთა წვლილის დაფასებას ხელისუფლების უპირობო პრიორიტეტად აცხადებს. სამწლიანი პაუზის შემდეგ პუტინი მინსკში ჩავიდა. უკრაინის წინააღმდეგ ომში ირანის გარდა ერთადერთ მოკავშირე ქვეყანაში რუსეთის ლიდერი ორდღიანი ვიზიტით იმყოფება. უკრაინაში წარუმატებლობის ფონზე ვლადიმერ პუტინი ცდილობს ყველაზე ახლო მოკავშირე არ დაკარგოს და ბელარუსი როგორმე საბრძოლო მოქმედებებში პირდაპირ ჩაითრიოს. თითქმის 300-დღიან ომში მოსკოვა ბელარუსის ტერიტორია უკრაინაზე თავდასხმისთვის უკვე არაერთხელ გამოიყენა. ორი დიქტატორი უკვე შეთანხმდა, რომ სამხედრო თანამშრომლობას ახალ საფეხურზე გადაიყვანენ. ევროპა კვლავ შეშფოთებულია, დასავლეთი ეჭობს, რომ
Minskshi viziti omshi Belarusis armiis chartvis tsinapiroba. Lukashenkos mudmivi dapirebebis fonze Putinma Irainidan dronebis akhali partia miigo. Ramdenime kviriani pauzis shemdeg Ukraina iranuli upiloto sapreni aparatebit isev ibombeba. Miukhedavat imisa rom Kievis natsili isev chavnelebulia dedakhalakis centrshi kveqnis mtavari nadusqe mainz ainto. Kievshi isev apetkebebis fonze gatenda. Rusetis tavdeshmis shedegad ori mshvidobiani mokhalake dashavda. Khanzris chakrobas ki mashvelebi mteli ghamis ganmalobashi tsdilobden. Okupantebma Ukrainis dedakhalaks iranuli tsarmoebis kamikadze dronebit cheuties. Azovis zghvis aghmosavlet sanapirodan Kievisken gashvebuli 35 shahedidan Ukrainis sahaero zalebma 30-is chamokdeba moakherkhes. Ertma dronma mizans Kievis olkshi mainz miaghtzia, shedegad dedakhalakshi elektroenergia srulad gaitisha. Igive mdgomareobaa Ukrainis randenime dit khalakshits. Kveqnis didi natsili rusuli zalebis tavdeshmebis gamo shukis garshia darchenili. Saokupatsio zalebma isev dabombes Khersonits, deokupirebul khalakshi rusetma randenime raketa sachorebel sakhlebs esrola. Dangreulia shenobebi, arian dashavebulebi. Frontis mtavari khazi isev Bakhmutze gadis, khalaki titkmis mtlianad mizastan aris gasorebuli. Ik darchenili mshvidobiani mokhalakhebis gamoqvanas ukraineli samkhedroebi ushedegot tsdiloben. Ushedegot, radgan khalaki intensiuri tsetskhlis kvesh aris. Ერთი კაცი მოკლეს რუსმა ჯარისკაცებმა, ერთი ჩემი მეზობელი ქალი კი დილით დაბომბვის დროს რაკეტის ნამსხვრევებით დაიღუპა. Ძალიან მძიმედ არის, არ ვიცით გადარჩება თუ არა. Სულ ისურიან რუსი სამხედროები იარაღიდან თუ აქ მოვლენ ახლოს, ხან ბომბავენ. Არაფერი გაგვაჩნია, არც გათბობა გვაქვს, საკვებს კი როცა ახერხებენ ჩვენი სამხედროები მოაქვთ. Ჩვენი აქედან გაყვანაც უნდათ, მაგრამ ჯერ ვერ ვახერხებთ. Ცოცხლები ვერ გავალთ ალბათ. ბახმუტის გარდა დონეცკის ოლქის ყველა ქალაქში უკიდურესად რთული ვითარებაა. Იქაფეთ კებების ფონზე თენდება. Რუსეთის ბოლო თავდასხმას 1000-მდე ადამიანი შეეწირა. Არიან დაჭრილები. Სარდაფში მოწყობილ საავადმყოფოში კი ადგილები აღარ არის. Მოხალისე ექიმები ამ პირობებში ცდილობენ მოსახლეობის დახმარებას. Donetskis olkshi arsebul urtules mdgomareobaze Ukrainis prezidentmats isaobra. Volodymyr Zelensky darzmnebulia rom Bakhmuti okupantebistvis akhla mtavari strategiuli khalakia. Bakhmutis მიმართულება მთავარია, ჩვენ ვინარჩუნებთ ქალაქს, თუმცა ოკუპანტები ყველაფერს აკეთებენ, რომ იქ ერთი მთლიანი კედელიც არ დარჩეს. Ზაპოროჟიეს, ხერსონის ოლქებში, ზოგადად სამხრეთით, თანდათან ვამცირებთ ოკუპანტების პოტენციალს. Საჰაერო თავდაცვა მუდმივი პრიორიტეტია და ამას კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ. Ძვირფასო პარტნიორებო, ჩვენიც ის სრულად დაცვაში დახმარებით, უფრო თანამედროვე საჰაერო თავდაცვის სისტემების საკმარისი რაოდენობით მოწოდებით, შეგიძლიათ ტერორისტულ სახელმწიფოს ჩამოართვათ ტერორის მთავარი ინსტრუმენტი. Ეს იქნება ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ნაბიჯი, რომელიც აგრესიის დასასრულს დააჩქარებს. Strategiaze არ საუბრობს ოკუპანტი ქვეყნის პრეზიდენტი, თუმცა ცხადია, რომ ვლადიმერ პუტინს უკრაინასთან ომში ბელორუსიის ოფიციალურად ჩართვა სურს და სავარაუდოდ სწორედ ამ მიზნით იმყოფება პუტინი ახლა მინსკში. Ლუკაშენკოს რუსი კოლეგა საგარეო საქმეთა მინისტრთან ერთად ესტუმრა. Ამასობაში საქართველოს საგარეო ვაჭრობა ისევ იზრდება 2022 წლის იანვარ-ნოემბრის მონაცემებით ბრუნვა 17 მილიარდ დოლარზე მეტია. Წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ექსპორტიც და იმპორტიც 32%-ით არის მომატებული. Ამის გარდა საქსტატმა დღეს ასევე გამოაქვეყნა საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტის მაჩვენებელიც, რომელიც გასულ წელთან შედარებით თითქმის 10%-ით არის გაზრდილი. Საქონლის ექსპორტის მოცულობა გაიზარდა დაახლოებით 32%-ით. Ღვინო, ფეროშენადნობები და მსუბუქი ავტომობილები. Ეს არასრული ჩამონათვალია იმ მიმართულებების, რომელსაც საექსპორტო რეიტინგში მთავარი პოზიცია აქვს. წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 32%-ით გაზრდილმა ექსპორტმა 5 მილიარდ დოლარს გადააჭარბა. ოფიციალური მონაცემები დღეს სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა გამოაქვეყნა. Უცხების ინფორმაციით, საგარეო სავაჭრო ბრუნვა 17 მილიარდ დოლარზე მეტია. Sakstatis direktori importis procentul țilze caubrops. 32%-ით არის გაზრდილი იმპორტის მაჩვენებელიც. Ეს ტენდენცია შეინიშნებოდა მეზობელ ქვეყნებთან და ასევე ჩინეთთან. Აღსანიშნავია ექსპორტის მოცულობის და ამერიკის შეერთებულ შტატებთან და ბულგარეთთან.
საქსდად მაგრეს კიდევ ერთი მონაცემები გამოაქვეყნა, რომელიც მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდას ეხება. მაჩვენებლები წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 9.8% არის მომატებული. მთავრობის ეკონომიკურ გუნდში ამბობენ, რომ გაზრდილი საგარეო ვაჭრობა და მთლიანი შიდა პროდუქტი პირდაპირ კავშირშია ეკონომიკის მაღალ მაჩვენებლებთან. ჩვენი სავაჭრო ბურნა რეკორდულია, დღეს გაიზარდა როგორც ექსპორტი, ისე იმპორტი, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ექსპორტის და რომელსაც საერთეთი მნიშვნელოვანი წვლილი შემტანია ზოგადად ეკონომიკურ ზრდაში. ამ ყველა ფაქტორმა ეკონომიკურ ზრდაზე პოზიტიური როლი შეასრულა. მთლიან შიდა პროდუქტთან დაკავშირებით საქსდადმა მოახდინა მესამე კვარტლის მონაცემების გადახედვა. საბოლოოდ ისევ ორნიშნა მაჩვენებლით გამოიხატება. ექსპერტების შეფასებით მონაცემები ქვეყანაში არსებულ სტაბილურ ვითარებაზე მიუთითებს. ანალიტიკოსების განცხადებით ეკონომიკის ზრდაში საგარეო ვაჭრობა დიდ როლს ასრულებს. მათივე განმარტებით გამოქვეყნებული ინფორმაციით ირკვევა, რომ მსოფლიო ბაზარზე საქართველოს ეროვნული პროდუქციის მოცულობა იზრდება. ეს მიღწეულია ეკონომიკის აბსოლუტურად ყველა დარგის განვითარების საფუძველზე. ჩვენი პროდუქციის კონკურენტუნარიანობისა და მსოფლიო ბაზარზე უკეთესი პოზიციონირების გამო. რეექსპორტსაც უკვე წვლილი აქვს და მზარდი წვლილი საქართველოს ეკონომიკის ზრდაში და რაც უფრო მეტი ტვირთი და საქონელი გაედინება საქართველოს ტერიტორიის გავლით, მით უფრო მეტი სამუშაო ადგილი იქმნება. გლობალურ ბაზრებზე შევხედავთ ქართული პროდუქციის ზრდას. დასაქმების ერთ-ერთი მთავარი ფაქტორია ზუსტად ექსპორტის ზრდა. ყველაზე მსხვილი დამსაქმებელია ქვეყანაში. და ამ კუთხით ჩვენ გვაქვს ძალიან კაი პერსპექტივა, რომ მომავალ წლებშიც საგარეო ვაჭრობას გაიზარდოს. ანალიტიკოსების შეფასებით გაზრდილი დასაქმების, ექსპორტის, იმპორტისა და უცხოური ინვესტიციების ფონზე საქართველო 2022 წელს ორნიშნა ეკონომიკური მაჩვენებლით დაასრულებს. ებრაელ ხალხს ხანუქობის დღეს ასწაულის საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მიულოცა თბილისის დიდ სინაგოგაში სიტყვით გამოსვლის დროს ირაკლი ღარიბაშვილმა ყურადღება ებრაელ და ქართულ ხალხებს შორის საუკუნეების მეგობრობაზე გაამართლა. პრემიერმა სინაგოგაში ხანუქას საანთელი საანთო ებრაელთა სამლოცველოში ირაკლი ღარიბაშვილთან ერთად იმყოფებოდნენ შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი ისრაელის მოქმედი და ყოფილი ელჩები, ასევე ისრაელის პარლამენტის საქართველოსთან მეგობრობის ჯგუფის ხელმძღვანელიც. ჩემო ებრაელო ძმებო, გვიროთაი, ვერაბოთაი. ახიმ შელი. ხაგ ხანუკა სამეა. ყველას გილოცავთ ხანუკას. ამ დიდ დღესასწაულს. დიდი პატივია ჩემთვის. ჩემო ძურფასო საყვარელო ძმებო და დებო. თქვენთან ერთად აღვნიშნოთ დღევანდელი დღე. დღეს მე უკვე პრემიერ-მინისტრის რანგში მეხუთედ ვზეიმობ თქვენთან ერთად ამ დღესასწაულს. მე მინდა, ძურფასო მეგობრებო, ძალიან მოკლედ კიდევ ერთხელ აღნიშნო იმ უნიკალურ ურთიერთობის, იმ უნიკალური ძმობის შესახებ, რომელიც ჩვენს ხალხებს შორის ჩამოყალიბდა. ეს ურთიერთობა და ეს ძმობა გამოცდილი არის საუკუნეების განმავლობაში. და შეიძლება ითქვას, რომ მსოფლიო ისტორია არიცნობს ბევრ ასეთ ანალებს. დღეს ებრაელები მთელ მსოფლიოში აღნიშნავენ უდიდეს დღესასწაულს, ხანუკას დღესასწაულს, როგორც სიმბოლოს სინათლის გამარჯვების სიბნელეზე. მე მინდა მთელს ებრაელ ხალხს და ყველა ებრაელს მთელ მსოფლიოში უსურვო მშვიდობა, გამარჯვება და კეთილდღეობა. მე ასევე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ძალიან ბევრი გუწრფელი და ნამდვილი მეგობარი ვიყავს ისრაელში. და განსაკუთრებით მინდა აღნიშნო ქართული ებრაელები, რომლებიც დაბრუნდნენ თავიანთ სამშობლოში, მაგრამ მათთვის საქართველო რჩება მეორე სამშობლოდ. კიდევ ერთხელ მადლობა ძმობისთვის, მადლობა მეგობრობისთვის. ხანუკა სამეა.
Asta e cagușin de lider, dreon de lider, schramet de gemberi, da, corierit schrasat. Dar ce trustau eu zeu, rabne, metuci garați, v-am teli o jahistui, s-o jahoba naiteba. Și închid rasam, vasulep mușoba, spalam de gemștobit, naham. Naham.